ოჯახები, ქართულ-აფხაზური, აფხაზ-ქართული ყოველთვის იყო სამაგალითო ოჯახები ყველანაირი თვალსაზრისით. და ზუსტად ამ კუთხითაც რომ ამაგრებდა და ლამაზად მიჰქონდა და წარმოაჩენდა ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებს, ზუსტად რომ აი ესეთი ოჯახები, შერეული ოჯახები, ტრადიციული ოჯახები, ქართულ-აფხაზური ოჯახები, ეს იყო ტრადიციული ოჯახები, ჩვეულებრივი მოვლენა. ეს გრძელდებოდა საუკუნეები და საუკუნეები. მე ვიზრდებოდი ზუსტად ასეთ ოჯახში, ქართულ-აფხაზურ ოჯახში. მამა ჩემი მოგეხსენებათ ლორიკ მარშანია, დედა ჩემი ქალბატონი მერი გუგუშვილი და ეს იყო ჩვეულებრივი მოვლენა აფხაზეთში. უამრავი ბავშვი არის გაზრდილი ასეთ ოჯახში. და ყველას საერთოდ მთლიანად აფხაზეთის მოსახლეობას და არა მხოლოდ მე მგონი სამეგრელოსაც ეხება ეს ძალიან სერიოზულად. ყველას ყავს ნათესავი აფხაზი, ან პირიქით აფხაზებს ყავს ნათესავები ქართველები. ან დედა მამა, ნუ ეს ხო უახლოესი, ან ბებია ბაბუ, ან გათხოვილი, ან მოიყვანა. და ეს იყო ჩვეულებრივი ამბავი, ლამაზი ტრადიცია და კარგი ტრადიცია. მე მახსოვს ჩემმა მეუღლემ ჩემი პასპორტი რო დაინახა, გაუკვირდა. შენ რა აფხაზი ხარ რომ იმდენად ნუ ჩვენებური ვარ, მისი ვარ. ესე იგი ჩვენია, რას ქვია ქართველი აფხაზი. ნუ ეს ამის გარკვევა, ამის გარჩევა, ამის დადგენა, გამოძიება იყო სირცხვილი და რა საჭირო იყო საერთოდ. რო დაინახა რომ მიწერია პასპორტში, ეს გაუკვირდა ძალიან. რაჭიდან არის. აფხაზურ რაჭულ ოჯახში ძალიან კარგად უგებთ ერთმანეთს და ერწყმის ეს ყველაფერი ერთად. მაგრამ განსაკუთრებულად მაინც აი მეგრელებს და აფხაზებს აქვს ერთმანეთში გნებავთ სულიერი სიახლოვე, გნებავთ ტრადიციული და ყველანაირი მენტალური თითქმის ერთი და იგივე კერძები აქვთ. აფხაზები ძალიან ესეთი პეწიანი ხალხი იყო ყოველთვის. იმედი მაქვს გააგრძელებენ ამას. ძალიან დიდი ზრდილობით გამოირჩეოდნენ და სიკოხტავით ყველაფერში, მოქმედებაში, გარეგნობაშიც ძალიან იცავდნენ ამ განსაკუთრებულ სიკოხტავეს და პეტს. და მე მახსოვს მამას მოწონდა ძალიან ეს გამოთქმა აფხაზივით კოხტა კაცი, ხო არის ასეთი გამოთქმა, იყო. ნუ მე ვერ მოვასწარი, მაგრამ ბებია ჩემი იყო მორდუების ოჯახში გაზრდილი. მინდა გითხრათ, რომ არანაკლებ, ზოგჯერ უფრო მეტად უყვარდათ ეს ძიძიშვილები, ვიდრე თავის საკუთარი დედმამიშვილები. რატომღაც ასე ხდებოდა? მე დავაკვირდი. ყველა ჩემი დიდი ბაბუას ალექსანდრე ანჩაბაძის შვილები, ყველა 7-ვე იყო გაზრდილი ძიძებში. ბევრი კარგი ტრადიცია იყო აფხაზეთში, ძალიან ბევრი. ლამაზი, კარგი, ძლიერი, რომელიც აკავშირებდა აფხაზებს და ქართველებს ერთმანეთში. მე მაინც ვწამს, რომ ეს შეუძლებელი ეს აი ამხელა ტრადიცია და ასეთი ძლიერი ლამაზი ტრადიცია უკვალოდ გაქრეს. და მე მწამს, რომ აი ეს ამან ყველაფერმა თავის როლი უნდა ითამაშოს თავის დროზე. უბრალოდ სახელმწიფომ უნდა ხელი შეუწყოს. ძალიან ტკივა გული ჩვენ ყველას. მე დარწმუნებული ვარ, რომ მათაც ძალიან ტკივად გული იმის გამო, რაც მოხდა. და ავთავრდება ეს და არაფერი კარგი არ არის ამაში. ნამდვილად არ მოგვიტანს ჩვენ სიკეთეს. აფხაზებს არ მოუტანს სიკეთეს. ეს მდგომარეობა რა მდგომარეობაში თვითონ არიან და მინდა მათ უთხრა, რომ ქართველებზე უახლოესი ხალხი მათ ნათესავები, მეგობრები, მეზობლები არ აყავთ. არც ეყოლებათ და ვინ თუ ჩვენ არ უნდა გავუგოთ ერთმანეთს ასეთი ლამაზი ტრადიციების და კულტურის და ურთიერთობების მატარებელმა ხალხმა. ამიტომ უნდა გავიაზროთ ძალიან მკაცრად ჩვენი დღევანდელი მდგომარეობა და აუცილებლად ყველაფერი ვიღონოთ იმისათვის, რომ ისევ ჩვენ ძველ ტრადიციულ, ულამაზეს, ლეგენდარულ
სიყვარულით აღსავსე, პატივისცემით აღსავსე ურთიერთობებს დავადგათ. სხვა საშველი არ არის.